ზემშვიდობისად გვენუსმენ ჯაკო FM-ს ალღაზე 96.3 ეთერშია გადაცემა ღია მიკროფონი და BMC სპორტული მიმართულების წამყვანი ჟურნალისტი ნანა ჩოკორაია გახლავართ. საქართველოს 21 წლამდე ფეხბურთელთა ნაკრებს გია ცეცაძე ხელმძღვანელებს ასეთი გადაწყვეტილება მიიღო ფეხბურთის ფედერაცია მას შემდეგ რაც გია გეგუჩაძემ დატოვა დაკავებული პოსტი. როგორია ახალი მთავარი მწვრთნელის გეგმები? ამაზე დღეს ღია მიკროფონში ვისაუბრებთ. ჩემი სტუმარი გახლავთ გია ცეცაძე. დღემშვიდობისა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გილოცავთ. ძალიან საპასუხეს ვგებლო ესე ვთქვათ, პოსტის ჩაბარებას. წარმატებები მინდა. გისურვოთ. როგორ ფიქრობთ, რატომ შეაჩერა ფეხბურთის ფედერაციამ თქვენზე არჩევანი? იყო თუ არა გადამწყვეტი თქვენს მიერ მიღწეული წარმატება, ესე ვთქვათ, ასაკობრივ ნაკრებებში? თქვენი აზრით როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ასევე მოლოდვისთვისაც. მივესალმებით თქვენს მენელს. პირველივე შეკითხვა იყო ისეთი, რომ რადგანაც მე უღელხოლება პასუხის გაცემა, ალბათ ფედერაციის ხელმძღვანელობას უნდა ვკითხოთ, კითხოთ ეგ ამბავი. ჩემ თავზე ნამდვილ თვალსაჩინო ვერაფერს. ერთი არის, რომ დიდი ნდობა არის და ძალიან მადლიერი ვარ და ამ დაფასებისთვის და ვფლირო ძალიან საპასუხისმგებლო საქმე შევეჭიდე და ალბათ ვისწავლობთ, ყველაფერი კარგად იქნება. მარტივად მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? მე? რა თქმა უნდა, გამიხარ და ძალიან და დავთანხმდი, იმიტომ რომ ყველა არა, ამდენად არ მეფიქრია. ყველა მწვრთნელისთვის, ალბათ ნუ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ყველაზე დიდი პატივი არის ის, რომ მუშაობდე ეროვნულ ნაკრებში. და ყველაზე დიდი ბედნიერება ყველა თამაში, რაც მოგვიგია, წარმატებულად დამთავრებულა, როცა ეროვნულ ნაკრებში მუშაობდი, ასაკობრივებში თუ დიდ ნაკრებში. ეგეთი დიდი ბედნიერება მწვრთნელისთვის, მე მგონი, და ფეხბურთელისთვისაც ასევე, არ არსებობს, როცა შენი ქვეყნის სახელით გამარჯვებას აღწევდა. ზუსტად ერთი წლის წინ ჩვენ ამ სტუდიაში აღნიშნავდით სამტრედიას ჩემპიონობას, რომელიც თქვენი ხელმძღვანელობით გახდა პირველად საქართველოს ჩემპიონი და მოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. თქვენთვის მაინც აღმოჩნდა, რომ ამ გადაწყვეტილებით გამოდის, რომ მაინც უფრო კომფორტულია, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებში მუშაობა, ვიდრე პროფესიონალურ კლუბში? არა, ეგრე ვერ ვიტყვი. ეგრე ნამდვილად ვერ ვიტყვი. უბრალოდ მე ადრესა ბევრჯერ აღმინიშნია სხვადასხვა საგაზეთო გამოცემაში, ტელევიზიაში თუ რადიოში, რომ ჩემთვის, აი როგორც პირადად ჩემთვის, უფრო სასურველია ეროვნულ ნაკრებში მუშაობა, ვიდრე კლუბში, საქართველოში გულისხმობ. და ალბათ ეხლა საზოგადოებრივად რო იყოს არჩევანი ჩემ ეროვნულ ნაკრებს და საგანგებო გუნდს შორის, ყოველთვის ეროვნულ ნაკრებზე გავაკეთებ აქცენტს, იმიტომ რომ ესე მიმაჩნია მარტივად, ხა მაღაზე რო ეგრო აღვქნა, ძალიან დიდი ხანი მოგვიწევს მაღაზე საუბარი. თუმცა ერთი რაღაც თქმა მინდა, რომ ეს ახალგაზრდები 20-21 წლის ბიჭები უკვე ჭაბუკებად აღარ ითვლებიან. თქვენ თვითონაც იცით, რომ ვინც თამაშობს ამ გუნდში, ყველა პროფესიონალ დონეზე თამაშობს, ყველა უმაღლეს ლიგაში თამაშობს და ფეხბურთი ახლა ისე აღარ არის, რომ აი და მაინც 35 წლის უნდა იყო, რომ ამიტომ ვთვლი, რომ ეს ახალგაზრდული ფეხბურთი არ არის. თუმცა რაც ეგ არის პრობლემა ახალგაზრდებში მუშაობა, მაგრამ მოგიწევთ გარკვეული ექსპერიმენტების გაკეთება? თვითონ მიმართულება მარკში კითხვაზე, აი დაახლოებით ხვდები, რასაც მეკითხებით. ახალგაზრდულ ფეხბურთში და ბავშვთა ფეხბურთში დაბრუნება სამწუხაროდ არ ფიქრობ და არც მაგმა გისურვებ, მაგრამ ნუ ეროვნული ნაკრები ისეთი რაღაცაა, რომელიც ყველაფერს წონის თან აღნიშნეთ, რომ მიმაჩნია, რომ ახალგაზრდული ფეხბურთი ფეხბურთად არ მივიჩნე მოზარდ ძლამენა. არადამაჯერებელი გამოსვლა ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე გახდა ყოფილი მთავარი მწვრთნელის სავარაუდო წასვლის მიზეზი. ჩემი პოზიცია ასეთი იყო, როდესაც გუნდი თავმოყარე ნაკრები აგებს, ასე ვთქვათ, ფარერის კონძულებთან, თუმცა ეს რეალობად შეცვლილია, უნდა ვაღიაროთ დღევანდელ მსოფლიოში და ფეხბურთში, რომ არ არსებობენ ხელწამოსაკრავი გუნდები და მათ შორის არის ფარერის ნაკრებიც. დიდ ნაკრებებსაც კი ძალიან ბევრი ესეთი შედეგი დაუდიათ, რომელსაც არ ველოდით. გახდა მიზეზი და მე მაშინ ვთქვი, რომ დარჩენა უფრო რთული საქმე იყო გია გეგუჩაძისთვის, ვიდრე
წასვლა იმ მომენტში. ვფიქრობ, რომ ახალი მწვრთნელისთვისაც ძალიან მძიმე პერიოდში ხდება გუნდში მისვლა. თქვენ მზად ხართ ამ გამოწვევაში, ეს ყველაფერი გააზრებული გაქვთ რა პერიოდში მიდიხართ ნაკრებში? რა თქმა უნდა, გააზრებული მაქვს. წაგებებს რაც შეეხება, არ არსებობს მწვრთნელი, ვისაც წაგებული არ აქვს თამაში და არც ერთი მწვრთნელი არ არის წაგებისგან დაზღვეული, არც ფარერის ნაკრებისგან, არც უფრო ყველაზე მაგარი, არც ბრაზილიის ნაკრებისგან სიტუაციაზე. წაგებებს ძალიან ბევრი მიზეზი აქვს და მაგ მიზეზებზე საუბარი გულშემატკივარს არ აინტერესებს, არც უნდა აინტერესებდეს, მაგრამ ყოველთვის არის ორი მხარე, უბრალოდ არის იმის მიზეზი და იმის ახსნა შეიძლება, თუ რატომ მოხდა წაგებაც, რატომ მოხდა მოგებაც, თამაშს რაც შეეხება. უშუალოდ კიდე, რაც თქვენ აღნიშნეთ, მართალი ნამდვილად რომ ფეხბურთი ინდონეზია განვითარდა მსოფლიოში, ვინც არის ფეხბურთით დაინტერესებული ქვეყნებს გულისხმობ, ყველა ცდილობს რომ იმ საერთო საფეხბურთო ჩარჩოებში ჩაჯდეს თამაშის პროცესს გულისხმობენ, რაც არის ევროპაში და ნამდვილად ახლა ის ფარერის კუნძულები 10 წლის წინ რო გუნდი იყო, ისეთი გუნდი აღარ არის ნამდვილად და არც აი გიბრალტარიალი დღესდღეობით ალბათ ყველაზე სუსტი და აი დარწმუნებულიო რაღაც პერიოდის შემდეგ რამდენიმე წლის მერე გიბრალტარიც უფრო უკეთესი იქნება ვიდრე დღეს არის. რა თქმა უნდა, ჩვენ საფეხბურთო ქვეყანა ვართ და ძალიან სამწუხაროა, მაგრამ წაგება მაინც წაგება, მე ესე ვთვლი რა. რა თქმა უნდა, ფარერის კუნძულებთან ცუდია წაგება, მაგრამ აი გერმანიასთანაც რო წავაგებთ, დაახლოებით იგივე მემაჩნია, ხო? ბევრი რაღაც თქმა შეიძლება წაგებულ თამაში. ამიტომ არ არსებობს ადამიანი, რომ წაგებისგან დაზღვეული იყოს. რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, რომ წინა სამწვრთნელო შტაბმა გიორგი უჭაძის ხელმძღვანელობით დატოვა ეს გუნდი და მიზეზ თქვენ მე არ ვიცი ეგ რა იყო მიზანი, მაგრამ თქვენ როგორც აღნიშნეთ წაგებულ სავარაუდოდ მიზეზი არ დასახელებულა, მაგრამ სავარაუდოდ ეს გახსნა არსებობს კიდე მეორე წნელი, რომელმაც და არ არსებობს გუნდი, ვისთანაც გახვალდა ეტყვი რომ 100% მოიგებთ რაღაც, როცა აკლდება მაშინ ხდება წაგება. არის გამართლების მომენტები ძალიან ბევრი რაღაცა, ეხლა ეს ვილმანები ცალ-ცალკე რო თქვა შეიძლება ამგულეჯილიყოს კონსტანტინიდან და ამიტომ გააზრებული, რა თქმა უნდა, მაქვს ახლა პატრონაჟები ანუ სადაც მიდიოდ. დღევანდელი მოცემულობით ევროპის ჩემპიონატის შესარჩევ ჯგუფში საქართველოს აქვს 4 ქულა, მე-4 პოზიციაზეა. უმაღლესი მაჩვენებელი აქვს დანიას, რომელმაც 12 ქულა მოაგროვა და ლიდერია, ჩვენებრივია. როგორ ფიქრობთ, რა შანსი შეიძლება საქართველოს ნაკრებს ჰქონდეს აი ამ დარჩენილ შეხვედრებში? თქვენ თუ გაქვთ რაღაც პროგრამა მინიმუმი? არის შანსი ნამდვილად დარჩენილ შეხვედრებში კარგად თამაშის და კარგი შედეგის მიღწევისაც და მეცდებით რომ ისე გავაკეთოთ, ანუ ყველა თამაშზე გავიდეთ მოსაგებად. თან ამ ორი დღის განმავლობაში უკვე ეს ანამდეც გუნდა ნახე, მაგრამ ახლა უფრო გულისყური ნახე ჩვენი თამაშები და რო გითხრათ რომ დანიასთან, ახლა დანია თქვით, მანგან ვაგანგარიშ თუნა წაიგო ჩვენ გუნდს, ვერ ვიტყვი, მაგას ეგრე ხელაღებით რომ ეგრე მაგრაჯობდა ის გუნდი ჩვენ გუნდს რო 5-5 გაგვიტანო, მაგრამ თან ფეხბურთი თამაში ისეთი ამბავია რომ იქ პატარა ნიუანსაც ამდი ყველა წვრილმას მნიშვნელობა აქვს. შანსი ყველასთან არის და რა თქმა უნდა ყველა გუნდი სადაც გვიმუშავია მარტო მოგებაზე ფიქრობდი. ხა რამდენად გამოდის ეგ უკვე სხვა საკითხია, მაგრამ როგორც არის იმის შანსი რომ ყველა თამაში მოიგო, ერთმა ახნას იმის შანსიც არის რომ ყველა თამაში წააყვა და ამ შედეგი გაჩვენა. ჩვენ გავალთ ყველა თამაშზე მოსაგებად და მოეწდებით რომ არწმუნებული ვარ, ფეხბურთელები არც მინახია, არც გვილაპარაკია, რომ ძალიან მცირე ხნის უკან მოხდა ეს ჩვენი დანიშნა, მაგრამ არც ჭირდება მაგას ნახოთ, არწმუნებული ვარ, რომ ყველა გამარჯვებით მზად იქნებოდა ყველაფერს იზამენ იმისთვის, რომ ყველა თამაში მოვიგოთ. პირველი ოფიციალური შეხვედრა თქვენ მარტში გელით ფარერის კუნძულებთან, უკვე საშინაო შეხვედრებში კარგი შანსი გაქვთ, რომ კარგად დაიწყოთ. როგორ შეაფასებდით? რა თქმა უნდა, ეთანხმებით რომ კარგია, რომ შედარებით უფრო სუსტ გუნდს ვეთამაშებით, თუმცა კიდევ მეორებ რომ ეგ სუსტი პირობით არის, იმიტომ რომ ფარერის ნაკრებმა პოლონეთთანაც ბრეი თამაშა, პოლონეთი ხა
ფიქრობ, რომ ამ ჯგუფში ყველაზე ანგარიშ გასაწევი ძალა და ყველაზე ძლიერი გუნდი პოლონეთი მგონია. ეხლა ეს აი ამ გადმოსახედიდან კიდე უფრო დაწვრილებით ჯერ ვერ მოასწარით ამის ნახვა და ანალიზ გაკეთება ყველა გუნდის, მაგრამ აი ცალი-თვალით რო შეხედო, ესე ვთქვათ, და მანამდე რასაც უყურებდით, აი გულშემატკივრის თვალით, ფიქრობ, პოლონეთი ყველაზე ძლიერი გუნდია და მოახერხა პარის კუნძულებმა და ფრეი თამაშა 2-2, რაც საერთოდ პარის კუნძულებს რაც შეიძლება ითქვას ახლა ესე მარტივად ორი სიტყვით არის, რომ გოლის გატანის შესაძლებლობები აქვს და ბევრ გოლს იტანენ, ესე ვთქვათ რა. ამაც დაანახა იგივე ეგე ძლიერ ნაკრებთან, როგორც პოლონეთია, დაცვის ხაზი ძალიან ძლიერი ყავს, ორი ბურთი შეგდება რომ მოახერხეს, ნიშნავს რომ ასე რომ პოლონეთის ფარერებთან რა თქმა უნდა გავიმორჯო ჩვენ სახლში და მაღაზიაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ იოლი თამაში ნამდვილად არ იქნება. არც არის იოლი თამაში არ არსებობს. ამხანაგური თამაში შეიძლება დაარქვა იოლი თამაში, სადაც შედეგ სადაც შედეგ მნიშვნელობა აქვს, ის თამაში არც ერთ გუნდთან იოლი არ არის. ამხანაგური თამაში რა თქმა უნდა გაცილა შედარებაც არ არის გაცილებით იოლია, როცა უშუალოდ შედეგ მნიშვნელობა არ აქვს და ბატონო გია, უნდა ველოდოთ თუ არა გარკვეულწულებებს გუნდის შემადგენლობაში. მე ბევრი ადამიანისგან საფეხბურთო სამყაროდან გამიგია, რომ თქვენ სელექციის განსაკუთრებული უნარი გაქვთ. ამ უნარების გამოყენებას 30 წამდე ნაკრებში შეეცდებით თუ არა გამრავალფეროვნებას გუნდის და როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა გამოჩნდეს ახალი სახეები? მადლობთ ესეთი მაღალი შეფასებისთვის, მაგრამ ვფიქრობ, რომ უნარი არ მაქვს, ალბათ რაღაც გემოვნების ამბავია უფრო. ახალი სახეები, ახლა ვინც არიან ფეხბურთელები, ვინც მოიაზრება ასაკობრივი ზღვარით ამ ნაკრებში, ყველას უნდა დავაკვირდეთ. ახლა არ იქ რამოდენიმე ფეხბურთელი და უშუალოდ ვერსად ვერ გავიქცევით მაგას, რომელიც იმედით გვაქვს ახლა, რომელიცაც ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა იყვნენ ის ფეხბურთელები რა. თუმცა ეგ იმას აღნიშნავს, რომ თუ იმ მომენტში როგორი რაღაცა იცით ეროვნულ ნაკრებში, ასაკობრივი ნაკრებები 17-19-ამდე მაინც აი ლოკალური ტურნირებია, იქვე შეიძლება და ეროვნულ ნაკრები ახალგაზრდული და პირველი ნაკრებიც არის ისე, რომ ისე დროს არის თამაშები, რომ გააჩნია შეიძლება ღმერთმაფრინს კონდეს იმედი რაღაცა ჯგუფში ფეხბურთელების ან კონკრეტულად ერთი ფეხბურთელის და იმ მომენტში ის არ იყოს მზად. ანუ რაღაც მომენტში გუნდისთვის ცუდია, რომ შეიძლება ვიღაცა ამოვარდეს, მაგრამ სხვა ფეხბურთელებისთვის საერთოდ სიტუაციის კარგია, იმიტომ რომ ყველა ფეხბურთელი უნდა იყოს იმისთვის მომზადებული, რომ ყოველ დღე შეიძლება დაუძახონ ნაკრებში და თავის ქვეყანას გამოადგეს და თავი გამოიჩინოს. ამიტომ ვერ ვიტყვით ახლა კონკრეტულად იქნება გამომდინარე გუნდი ითამაშებს ოფიციალურ თამაშს კონკრეტულად სიტუაციიდან გამომდინარე, ვინ იქნება იმ მომენტში კარგად ფორმაში, ვის იქნება სათამაშო პრაქტიკა, ყველას ჯვარი წერია და ყველთან კარგად თამაშობს, ტრავმა შეიძლება იყოს. რო თქვა რომ ახლა ვიღაცა ახალს მოიგონებ, არა, ვინც არის იგივე კონტინგენტი იქნება, მაგრამ ნუ ყველა აბსოლუტურად შეიძლება ვიღაც ფეხბურთელები ახლა რაც რო გადის, მაინც ახალგაზრდები არიან და ასაკიემატებად იზრდებიან და შეიძლება ვიღაცა განვითარდა, ვიღაცა მოუკლო. ნუ ეს ჯერ ძალიან შორს არის ამაზე ლაპარაკი რა, მაგრამ ცვლილება გამორიცხული ნამდვილად არ არის ახლა, იგივე ცოცხალი პროცესია და როგორ იქნება გამოჩდება. ოფიციალურ მატჩამდე აი ამ გრაფიკებიდან გამომდინარე FIFA-ს და UEFA-ს მოახერხებთ თუ არა ესე ვთქვათ სრულფასოვან შეკრებას გუნდის, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ თქვენთვისაც. ფეხბურთის ფედერაციაში მიდის ამაზე მუშაობა უკვე, ჩვენ რომ მივედით პროცესი მიდიოდა, არის რაღაც ვარიანტები, კონკრეტულს ვერ ვიტყვი, იმიტომ ჯერ არ არის დასრულებული. ეგ სამწუხარო ფაქტია, მაგრამ თელ მსოფლიოში ეგრეა, რომ ცოტა დრო გვაქვს. იმიტომ ვიძახი, რომ ბავშვთა ფეხბურთი აღარ არის ეს და აღარ ჩამოგთა ფეხბურთი, უკვე პროფესიონალურ დონეზე თამაშობს უყველა და ნუ ახლა მაგით გასაგებია. თამაშამდე 4-5 დღით ადრე ოფიციალურ თამაშამდე ვიკრიბეთ, მე რაღაცა პერიოდია და ნუ ამ ზამთრის პერიოდში თუ მოხერხდება შეკრება, მომხადაგური თამაშები, ეს მამაზე მუშაობა მიდის, მალე ვეცოდინება ეს ყველაფერი და ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა ესე საქმიანად რო ვთქვა, ყველაზე მეტად ქართული კლუბების იმედი მაქვს, რომ იმედი გვაქვს, რომ დაუშვათ ბევრი ფეხბურთელი თვით ნახევარ საავგარეთ თამაშობს ამ ნაკრებიდან, მაგრამ ბევრიც
საქართველოსია და კიდევ შეიძლება ბევრი ისეთი აღმოჩნდეს, არ ვიცი ახლა მაგას ნახვა, წეგან მის წინაკითხვეზე დაპასუხით გაგეცით, რომ შეიძლება ვიღაც ისეთ ფეხბურთელი მოხვდეს, რომელსაც აქამდე არ უთამაშია. ვარდიშობდა გამოძახებული, არ ვიცი ხე როგორ იქნება და ნუ ქართული კლუბების იმედიც გვაქვს, რომ დაგვეხმარებიან მაგაში, რომ დაუშვათ შეიძლება უეფას დღე არ იყოს და რაღაც ნუ ნახოთ რა მოკლედ ეს პროცესი მიდის. ეხა ეს ძალიან ადრე ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ორი დღე, სამი დღე გავიდა, რაც ამონაკლებში ვართ ჩვენ დავანიშნეთ და ეხა ესე უცებ. მაგრამ ერთი აღსანიშნავია, წეღანა ვთქვი, რომ ფედერაციაში რომ მივედით, უკვე მზადება დაგხვდა, ხე ქნელი ვინ იქნება მნიშვნელობა არა. ყველა ვარიანტი თქვენ რასაც მეკითხებით, მაგის გაკეთება აუცილებელია, ვინც არ უნდა იყოს ქნელი. ასე რომ იქით წელს უკვე აი ახალი წლიდან უკვე რაღაც უფრო კონკრეტულად გვეცოდინება. კონკრეტული მიზნები თუ დაგისახათ ფეხბურთის ფედერაციამ? რა თქმა უნდა, ახლა ფეხბურთის ეროვნული ნაკრების ყოველთვის თავისი მიზანი აქვს, ახლა თავ შევიწყავ კონკრეტული მიზნების ჩამოთვლისგან. ახლა დღესდღეობით კიდე იქიდან გამომდინარე, რომ აი არ არის დიდი ხანი, რომ კიდე ჩვენს კიდე ჩვენ თავში სამთავროში დაბრუნდა ჩამოყალიბდეთ. ნუ მიზანი რა თქმა უნდა ყველა თამაშია, ერთი მიზანია, რაც ხალხს აქვს მიზანი, ფეხბურთი რისთვისაც არის, გულშემატკივრისთვის პირველ რიგში, და რა მიზანი გულშემატკივარსა აქვს, ის მიზანი აქვს ფეხბურთ ფედერაციასაც და კიაც ეცეცაცაც რა. ეხლა მარტივად რო თქვა ისე ძალიან არა ისეთი ენით რა. რა თქმა უნდა წარმატება. ბატონო, ჩვენი საუბრის ბოლოს არ შემიძლია არ შევეხო თქვენი ბოლო კლუბის თემას. გული დაგწყდათ, რომ წამოხვედით სამტრედიდან? არა, რა ვითარებაში მოხდა ეს ამ გადაწყვეტილების მიღება? საკმაოდ საკმიან ვითარებაში მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. ეხა ეს ჩვეულებრივი პროცესია კლუბში, მისვლა, წამოსვლა კლუბ, ამაში არაფერი კატასტროფა არ არის. გული დამწყდა იმაში, რომ ერთადერთი, რომ იქ ხალხს ვისანათათაც ვიყავი, ხელმძღვანობიდან დაწყებული გულშემატკივრებით დამთავრებული, ყოველდღე მიხდებოდა იმათი ნახვა და ადამიანური ურთიერთობები ჰქონდა და საკმაოდ კარგი ადამიანური ურთიერთობები. მაგას რომ მოდიხარ, მე კიდე უფრო ხვდები, რომ რამდენად კარგი იყო, როცა ეგრე მოდიხ. იმ მომენტში ყოველდღიურობაში ერთდაი რო ეჩვევი სხვა არის, მაგრამ ახლა მაგას გნობ, რომ რაღაცა ის მომენტი არის, რომ გინდა ნახო, ეხლა გუშინაც დამირეკეს, მომიგუცეს. ვერჩი იმის მე ვერ მოხვდი დასავლეთში და ჩამოვალ შემოგივლით მეთქი უთხე ხელმძღვანელობაზე ლაპარაკი არ არის, იმიტომ რომ ის ხალხი რო არ ყოფილიყო დღეს რომ ახალგაზრდულ ნაკრებში მუშაობ, ეგ იმის დამსახურებაა, რომ სამტრედიაში წარმატება ჰქონდა. მანამდეც იყო რაღაც, მაგრამ ყველაზე მაღალი წარმატება ეხლა იყო და ეგ წარმატება არ იქნებოდა სამტრედიაში, რომ ჩემც არ დაეძახებიათ. საერთოდ უცხო ხალხმა 2 წლის უკან, 3 წლის უკან დამირეკა და მითხრა მოდი მუშაობა დავიწყოთ ერთად და რასაც იტყვი ის გავაკეთოთ და ეგეთი მიდგომა სიმართლე გითხრათ კლუბში მანამდე არც არ შემოყვეტარია და ნუ გამოვიდა მადლობა ხმეთ. უბრალოდ ევროს არბიელზე ისე ვერ გამოგვივიდა თამაში და როგორც გამოჩნდა, როგორც ჩვენ გსურდა და როგორც გამოჩნდა, გულშემატკივარს ვაგითი გული ვატკინა, ჩვენს გული გვეთკინა, მაგრამ ნუ არის ფეხბურთის არის სიტუაცია ისეთი, რომ შენ თავს ვერ გადაახტები. როგორც გამოჩნდა, არსო უსაფრთხოა. მაგას სამწუხაროდ ეხა ახლა მკითხეთ, ამიტომ არ ვიძახი, მაგრამ დღეს სამწუხაროდ მაგას არავინ არ იძახის, რომ მე იმას ვკი არ ვამბობ, რომ ვიღაცამ ვიღაც გაამართლოს ამ მაგას. იმ დროს მაგ წაგებული 5-0 მაინც არ უნდა წაგებულიყო, აქ თამაშვენა მოგვიყო, მაგას დღესაც ეგრე ფიქრობ და მაგ თამაში მე უფრო გამემძაფრდა ეგ ზნობა, რომ ადრე თუ ფიქრობდი, რომ შეელო ქართულ კლუბებს რაღაცის მიღწევა უეფას არბილზე, აი მიუხედავად ჩვენ მდგომარეობას, დღეს უფრო დარწმუნებული ვარ მაგაში, იმიტომ რომ მე ვიყავი უკვე ყოფილი ჩემი ფეხბურთელებით, რომ გოლი ვერ გაუტანეთ ყარაბაღს და ამ დროს მადრიის ატლეტიკომ ვერ გაუტანა გოლი. ამას არავინ არ იძახის, თქვენ ვარ გიკითხათ, არც მე არ ვიტყოდი, მაგრამ გულშემატკივარს ყველა არ ეხება ეგ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ არის ცუდი, რა თქმა უნდა, კრიტიკას იღებ, რაც არ უნდა ნეგატიური იყოს და მაგით მაშინ უნდა დაანებოთ თავი ამ საქმეს, მაგრამ ეს ეს აღსანიშნავია, რომ ძალიან ძლიერი გუნდი შეხვდა, მაგრამ მეორე მხარე არის და რომ წავაკეთე კი არა, შეუვლიათ ქართულ გუნდებს, რომ ეგეთი თუ უფრო უკეთესად, ერთჯერ უფრო მეტად ძლიერი თუ იქნება, რომ ეგეთი ბარიერი გამაგით დღესაც დარწმუნებული ვარ და ვერავინ არ გადამორჩა, შემიძლია რომ ჩამოვაყალიბო და დავასაბუთო თუ რატო შეიძლება ეგრე მოხდეს, რომ შეიძლება რომ ყარაბახის ნაირი გუნდის ბარიერი დაძლევა, თუ ყარაბახის გუნდის ნაირი ბარიერის დაძლევა არა, ყარაბახზე ოდნავ
Ყარაბაღზე უფრო სუსტი გუნდი. ყოველ ყარაბაღი ხوار შეხვდება, შეიძლება ვიღაც ისე, ანუ შესაძლებელია ეგ რა. ხო და ერთ-ერთი ეგ არის, რომ UEFA-ს თასზე ვერც წინაწელს და ვერც წელს ვერ მოახერხეთ და ეგ საერთოდ წაღებული თამაში მე არასდროს ყველა მახსოვს აბსოლუტურად ჩაბუქთა ლიგიდან დაწყებული რომელი თამაში როდისაც და რა ანგარიშით წავაგეთ და მაგის დავიწყება გამორიცხული და წარმატებას უსურვებს ამ დრედიას ამ UEFA-ს თასზე და მგონია რომ უფრო გამოვათ თამაში და უფრო დიდ წარმატებას მიაღწევენ წელს და მე ვიქნები ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მაგარი მათი გულშემატკივარ და ღმერთმა ხელი მომმართო. ნახოთ როგორ იქნება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. მე თქვენ მინდა წარმატებები გისურვოთ. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისგებლობა დაგეკისრათ. ეს არის ეროვნული ნაკრები ქართული გულშემატკივრისთვის განსაკუთრებულად მტკივნეული და საყვარელია ამავდროულად. 20 წლამდე ნაკრები არის ის საფეხური, რომელიც უკვე ამზადებს ეროვნული ნაკრებისთვის ფეხბურთელებს. შესაბამისად ნათელია რამდენად დიდი პასუხისგებლობა გეკისრება თქვენ სამწვრთნელო შტაბს. წარმატებები მინდა გისურვოთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დღეს ღია მიკროფონი ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთ შევხვდებით ორ შაბათს. მე ყველას ბედნიერ, ხიარულ და სპორტულ შაბათკვირას გისურვებთ. ნახვამდის.